1 აპრილიდან თამბაქოს ნაწარმი მხოლოდ სადა შეფუთვით გაიყიდება. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ინფორმაციით, კანონის თანახმად ყველა ბრენდი ვალდებული იქნება გამოიყენოს ერთიანი სტანდარტული ფერის შეფუთვა, რომელზეც მითითებული იქნება მხოლოდ ბრენდისა და ქვესახეობის დასახელება სამედიცინო გაფრთხილებებისა და სხვა აუცილებელი ინფორმაციის თანხლებით. დამრღვევი 5000 ლარით დაჯარიმდება. გაჭირვებული კაცი მაინც მოწევს, წავა, საჭმელს არ შეჭამ და სიგარეტს მოწევს. მე ეხლა დიდი მწეველი არა ვარ, ხანდახან გამიბოლებია, მაგრამ ვიცი რას ნიშნავს სიგარეტის მუდმივი წევა. ეგ უფრო ხალხის ჯიბეზე დააწובה და ვიღაცას გაამდიდრებს, მეტი არაფერი რა. გადავხედოთ ერთი წლის წინანდელ ამბავს, ფასები რომ მოუმატეს. რამე შემცირდა? კი არ შემცირდა, მოიმატა. მე არა მგონია რომ რამეზე იმოქმედოს, მაგრამ შემცირებაზე მაგალითად. აი რანაირად, ნუ ვერ ვხედავ არს მე ამაში. და რატო უნდა იმოქმედოს? მე ვერ ხვდები, მე ვიცი. მე არა მგონია. ერთფეროვანია, იმიტომ უნდა ის თუ რის გამო მე არ ვიცი, აი ნაღდად ვერ ავხვდები რა. მე ვიცი რომ ვიცი კი არა დაზუსტებით რომ შემიძლია ვთქვა რომ არ იმოქმედებს. მწეველები მოწევენ თავისთავად, მაინც მოწევენ. შეფუთვა რო როგორ იმოქმედებს, ვინც სიგარეტს ეწევა, კიდევ მოსწევს. ეგ შეფუთვა მეორე ხარისხოვანია. მე არ მიმაჩნია ეგ. ჩვეულებრივ როგორც იქნება ისე იქნება. ეხლა შენ მაგით როგორ გინდა რა, სიგარეტის წეველი ვინც არის, რომ გადააჩვევ, ეგ არის ტყუილი. არაფერზე არ იმოქმედებს. ისე ჩვეულებრივ იქნება. მე არა მგონია იყოს რამე. მაგრამ ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა რა. ეს ვინც ეწევა სიგარეტს, ვარიანტი არ არის რომ იმას რამე პრობლემა შეექმნას მაგის გამო. რა მნიშვნელობა აქვს რა ქაღალდში და რა ფერის იმაში იქნება. თუ გადაგდება უნდა ადამიანს, ისედაც გაააგდებს სიგარეტს. თორე რაც კიდე შეალამაზო თუ გაუხეშო ის რაღაცები, მაგას რა მნიშვნელობა აქვს? წევა ის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს მაგას. არავითარ შემთხვევაში არაფერი აზრი არ აქვს მაგას. თუ გინდა შეცვალე, აზრი არ აქვს იმიტომ რომ ვინც ეწევა მაინც მოწევს, თუ გინდა წითელი იყოს, თუ გინდა შავი იყოს, თუ გინდა ყვითელი იყოს, მაინც მოწევს ისა და რა აზრი აქვს ამას? ყველას მოუწოდებ, რომ რამენაირად ეცადო რომ დაანებონ ამ სიგარეტს საერთოდ თავი. იმიტომ რომ სიგარეტი არის ყველაზე მავნე რაც კი არის. სპოვს ორგანიზმს, ანგრევს ორგანიზმს და ჯობია გირჩევთ ყველას რომ გაანებეთ თავი სიგარეტს.